ადამიანობას ენერგია სჭირდება. მაგრამ არა ნებისმიერ ფასად. ჩვენ ვიპოვეთ გზა, რომ გამოვიმუშაოთ ის ისე, რომ პლანეტა არ გავანადგუროთ. ჰიბრიდული ენერგია აღნიშნავს ახალ ეპოქას, სადაც ტექნოლოგია და ბუნება ერთიანად მუშაობენ. მზე დღის განმავლობაში აცვდის ენერგიას. ქარი აქტიურია მზის ჩასვლისას. ხოლო საცავი სისტემები იჭერენ ზედმეტს და გამოუშვებენ ენერგიას მაშინ, როცა ყველაზე მეტად არის საჭირო. სამი წყარო, ერთი სისტემა, რომელიც ქმნის სტაბილურ ელექტროენერგიის ნაკადს დღე-ღამის განმავლობაში. სადგურის მიერ წარმოებული ყოველი მეგავატი ნამდვილი ენერგიაა. მომარაგებულია მომხმარებლებისა და ბიზნესებისათვის. ჰიბრიდული არქიტექტურა ამცირებს დანაკარგებს, ზრდის ეფექტიანობას და უზრუნველყოფს უწყვეტ წარმოებას. ენერგია შემოსავალად იქცევა, რადგან სისტემა უწყვეტად მუშაობს. და ეკონომიკა დაფუძნებულია ფიზიკურ შედეგებზე და არა სპეკულაციაზე. Union Green Power აერთიანებს ათეულობით ობიექტს სხვადასხვა ქვეყანაში. ჩვენ ვაშენებთ მომდევნო თაობის ჰიბრიდულ სადგურებს, სადაც მზე, ქარი და ტექნოლოგია ერთიანდება სუფთა ენერგიის ძლიერი კლასტერულ წყაროებად. ყოველი ახალი პროექტი არის ნაბიჯი ენერგეტიკული დამოუკიდებლობისა და მდგრადი ზრდისკენ. Union Green Power-ი. ენერგია, რომელიც ქმნის ღირებულებას. სუფთა, საიმედო და მომგებიანი. ჩვენ არ ველოდებითი მომავალს, ჩვენ მას დღესვე ვქმნით.